29 ამერიკელი კონგრესმენი საქართველოს პრემიერ-მინისტრის სახელზე წერილს აქვეყნებს, სადაც ისინი შეშფოთებას გამოთქვამენ და მთავრობის მეთაურს მოუწოდებენ უცხოური გავლენის გამჭირვალების შესახებ კანონპროექტი უკან გაიწვიოს. წინააღმდეგ შემთხვევაში, მათი განცხადებით, ისინი შეუერთდებიან სენატში სხვა კოლეგებს საქართველოს მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკაში ფუნდამენტური ცვლილებების სახალისებაში, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსური დახმარების გადახედვის თაობაზე, შეერთებულ შტატებში სავიზო რეჟიმის გაფართოებისა და ფინანსური სანქციების ჩათვლით მათზე, პასუხისმგებელია საქართველოს დემოკრატიული განვითარებისთვის საფრთხის შექმნაზე. კონგრესმენების მიმართვას დღეს პარლამენტის თავმჯდომარე გამოეხმაურა. ქართველი ხალხის ესმის მთელ მსოფლიოს, მაგრამ სამწუხაროდ არ ესმის ხელისუფლებას, რომელიც დღეს საქართველოში არის. დიახ, ამის დასტური არის კონგრესმენების ძალიან კაფიო, კვეთრი და ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი, რომელიც დღეს ჩვენ მივიღეთ. ისინი ამბობენ, რომ ისინი მხარს უჭერენ საქართველოს მოქალაქეების გულწრფელ სურვილს გავხდეთ ევროკავშირის და ცივილიზებული სამყაროს წევრი და ისინი ვერასდროს ვერ შეეგუებიან და არ დაუშვებენ, რომ ეს ნება გააყალბოს ქართულმა უცნებამ. პირდაპირ საუბრობენ სანქციებზე. სანქციები ემუქრება არამხოლოდ ბიძინა ივანიშვილს, არამედ ყველა იმ ადამიანს, ვინც ხელს მოაწერს ამ მოღალატეობრივ აქტს, მათ შორის ყველა იმ პარლამენტარს, რომელიც მხარს დაუჭერს რუსულ კანონს. აქედან გამომდინარე, გზა არის ძალიან კონკრეტული. ჩვენ ყველანი უნდა ვიდგეთ ერთად. მთელი მსოფლიო არის ჩვენს გვერდით. ეს ნიშნავს ეს ბიძინა ივანიშვილის, კობახიძის, გომელაურის რეჟიმის იმ წარმომადგენლებისთვის, რომლებიც ხელს აწერენ საქართველოს გასაბჭოების და დემოკრატიის გაუქმების მცდელობას, მათ შორის 83 დეპუტატისთვის, რომელიც ხმას აძლევს ამ კანონს. ეს ნიშნავს, რომ საკანონმდებლო დონეზე ამერიკის შეერთებული შტატების მიერ იქნებიან სანქცირებული, როგორც ფინანსურად, ასევე შეიზღუდება მათი გადაადგილება. ქართველი ხალხისთვის ეს ნიშნავს, რომ იმის ნაცვლად, რომ ჩვენ ვიღებდეთ მილიარდობით დახმარებას, რომელიც მიემართება ეკონომიკის განვითარებაში, იმისთვის, რომ პენსია გაიზარდოს 1000 ლარამდე, 200000 სამუშაო ადგილი შეიქმნას, ანაკლიის პორტი დასრულდეს, ამის ნაცვლად ჩვენ შეგვიჩერდება დახმარება შესაბამისი. არ მესმის, რატო არის გაუგებარი კონგრესმენებისთვის, რომ ქართულ ხალხს აქვს უფლება იცოდეს, რაში იხარჯება ამერიკისთან შემოსული ფული საქართველოში. ხა, ეს არ მგონია, რომ აქ რამე ასახსნელი იყოს. და ფიქრობ პირიქით, კარგი იქნებოდა, თუკი კონგრესი დაინტერესდებოდა, ვინაიდან მისი ზედამხედველობის ქვეშ არის ეს ფონდები და ბიუჯეტი, დაინტერესებდა დემოკრატიის ნაციონალური ფონდი რაში ხარჯავს საქართველოში ფულს, ამერიკელი ხალხის ფულს, ვინაიდან ჩანს, რომ ეს არ არის რიგ შემთხვევაში ქართული ხალხის საკეთილდღეოდ დახარჯული ფული, როდესაც ის იხარჯება რადიკალურ ჯგუფებზე, როგორც მაგალითად არის სირცხვილია და იხარჯება მოლოტოვის კოქტეილის რომანტიზების კამპანიებში, რაც პირდაპირ არის ქართული ხალხის ინტერესების საწინააღმდეგო. ეს ყველაფერი არ არის მოსაწონი, რა თქმა უნდა, მიუღებელია და საერთოდ მიმაჩნია, რომ კიდევ ვიმეორე, გავიმეორებ იგივეს, რაც მივთქვი მანამდე, რომ საჭირო არის დიალოგი, საუბარი ჩვენს ამერიკელ და ევროპელ მეგობრებთან. მეტი ახსნა გვჭირდება, მეტი დაახლოება პოზიციების და საბოლოო ჯამში რაღაც გამოსავლის პოვნა. გამოსავალი ყოველთვის არსებობს. თავარი მიმინდა თქვა შემდეგი, რომ ისეთი გამოსავალი, რომელიც ჩვენს ქვეყანას გააძლიერებს, და რა ისეთი გამოსავალი თუ ისეთი პრობლემა, რომელიც ჩვენ ქვეყანას დაასუსტებს.